ენერგიის საკითხი ბატონო ტარიელი ისმენთ. როგორც მოგეხსენებათ, მე გამაქვს საკითხები საქართველოს მთავრობიდან მიღებული შენიშვნების საფუძველზე. 2015 წლის მაი-ივნისის დადგენებაში მქონდა ტექნიკური შეცდომები, კერძოდ პრეამბულაში ნაცვლად მე-16 მუხლის მეორე ნაწილისა მითითებული ქონდა პირველი ნაწილი, რაც შესაძლებელია და ამავე წესის მეშვიდე მუხლის მეხუთე პუნქტში მითითებული ქონდა მეცამეტე პუნქტი და უნდა ქონოდა მითითებული მეთორმეტე პუნქტი. ასევე მერვე მუხლის მეთორმეტე პუნქტში მითითებული ქონდა მეცხრე პუნქტის გ ქვეპუნქტი და მეათე პუნქტი. უნდა ქონოდა მეცხრე პუნქტის გ და დ ქვეპუნქტები. ნუ ტექნიკური გაპარული შეცდომებია, შინაარსობრივად არანაირ მნიშვნელობას არ ძენს და გთხოვთ შეიტანოთ აღნიშნული ცვლილება. უბრალოდ ეს გაშვებული შეცდომა რო გამოსწორდეს, ამ ყველაფრის მაინც სჭირდება საკონკურსო თანხმობა და შესაბამისად აი ამ პრობლემის წინაშე ვართ. გთხოვთ გაითვალისწინეთ ეს და კეტის მანვე დავაყენეთ საკითხს და უყაროთ კეტი გთხოვთ დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია. მომხრე ვინ არის? წინააღმდეგი? მადლობთ ბატონო ტარიელი.